მე მაინტერესებს. დაიცოდეს ჩემმა, ვისაც მე ამოირჩევ მაჟორიტარიობის კანდიდატმა, შეძლებს თუ არა იმას, რომ რასაც გვირდება, რომ სავადმყოფო არა გვაქვს, სასწრაფო არა გვაქვს. როგორც კაჭკაჭიშვილ თამაზიმ აღნიშნა, მედიკამენტები გაძვირებულია და პენსიის თანხით იცხოვროს, იყიდოს თუ რა შეძლებს. გარდა ამისა, როგორც ზედგინიძემ აღნიშნა ქალბატონმა ალამ, ჩვენი შენობა გარედან ავარიულ მდგომარეობაშია. რომ სურათი გადაუღოთ და ნახოთ, ალბათ გვერდზე რომ შემოაროთ გარშემო, ეს შიშის სინდრომი გაგვიჩნდება, მამაო კურგანი როა სტალინგრადში ისეთნაირად არის. ნახევარ საათი წყალი მოდის შვილო, არანაირი, აგერ აქ ბარდურები გასაკეთებელია. პატარა ბავშვმა რომ გაიაროს, გზაზე ბარდური არ არის. რომ მოკიდო ხელი და შვილიშვილი და თვინ მოხუცი მივდიოდე პენსიონერი, საშიში მდგომარეობა. ასე რომ თუ კი დაგპირდებიან, ვისაც ჩვენ ამოვირჩევთ, მაყოფილი ვიქნებით ამით. აი ახალგაზრდების უფრო დასაქმება საჭირო. პენსიის მომატება ვალეში, როცა შეიძლება თვითონ წყლის ჩამოყვანად, არ მოახერხდა რომ დღეს ვალეში წყალი ქონდეს თვითონ. რაღაც მიზეზების გამო არ ჩამოვიდა წყალი და ახლა გვპირდებიან თითქოს რომ არ ვიცი ეს ეკლესია თუ რომელსა ისა, რომ აუცილებლად წყალი გექნება თუ. წყლის დეპეტი ბლომად არის, საშუალება არის, ხო. იდე ეს ძალიან კარგია რომ ახლა დაიწყეს ეს ბოხრეშვა გზებისა. ნუ ასფალტი რომ დააგონ უკეთესი იქნება. წყალი ეს ასმელი წყალი, დინარის წყალი ახლა ჩვენთან რომ მოდის. აგერ ჯერ შეხედი ერთი რა რას გასას. როგორც იქნება დააყენეს ეს წყალი და გაუკეთეს ისე ტრუბა რომ სასაცილოა. უკეთესია ცოტა რაღაცა ბეტონით რაღაცა ჩაასხნა გააკეთონ. აი ეს დევრამია გასაკეთებელი და ვთხოვოთ პარლამენტარ ვინც იქნება დეპუტატი რომ ეს ყველაფერი ხედულებაში მიიღოს და პატარა რაღაცა მაინც გაკეთდეს.